არქიმანდრიტი გიორგი კაფსანისი, ღირსი გრიგოლი სათონის მთის სავანის წინამძღვარი, გზა სიწმინდისაკენ. ქრისტეს ჯვარი და მისი მნიშვნელობა ჩვენს ცხოვრებაში. რადგან ნებაყოფლობითია. უფალი მიდის სიკვდილზე არა როგორც მსჯავრდებული, არამედ როგორც მეფე, რომელიც მსხვერპლად გაიღებს თავს მისდამი მორჩილთათვის. ნათლისღება მაქვს, რომელი მივიღე ნათელი და როგორი შეურვებული ვარ, ვიდრე აღსულდება. ამიტომ აწერენ ბიზანტიელები ჯვარზე მეუფე დიდებისა და გამოსახავენ უფალს არა როგორც ტკივილებით გარემოცულს, ხელებზე დაკიდებულ მოუძლურებულ სხეულს, არამედ თვით ტკივილების უფალს ჯვარზე ჰორიზონტალური ხელებით. რადგან ნამდვილი სიკვდილია. უფალმა ღვთაებით უვნებელმა ჩვენთვის ხორცით ივნო, მისმა ღვთაებრივმა ბუნებამ საშუალება მისცა ადამიანურ ბუნებას გაევლო სიკვდილის წინა აგონია და ჯვარცმის ტკივილები. საჭირო იყო სრულად და არამოჩვენებითად განეცადა ჩვენი სიკვდილი. გეცემანის ბაღში ადამიანური ბუნება წამიერად შეშინდა კიდეც, მაგრამ ადამიანური ბუნება და ნება მორჩილებდა ღვთაებრივ ბუნებასა და ნებას და უფალმა ივნო და მოკვდა სამყაროს ხსნისათვის. რადგან ვნებული უცოდველია. უცოდველმა ივნო და მოკვდა ცოდვილთათვის. ის რომ უფალი უცოდველი იყო, უპირობო ჭეშმარიტება, რადგან მისი ადამიანური ბუნება მიუწვდომელი მუცლადღების მიერ შეერთებული იყო ღვთაებრივ ბუნებასთან ძეღმერთს პიროვნებაში მათი შეერთებით. ქრისტეს ჯვარი იყო და არის იუდეველთათვის დაბრკოლება, წარმართათვის სიცოფე, ხოლო ჩვენთვის, მორწმუნეთათვის, ღმერთის ძალა და სიბრძნე, ბრძანებს პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ პირველ ეპისტოლეში. იგი ისტორიის ყველაზე დიდი პარადოქსია. სიკვდილის წილ სიცოცხლე, წყევისა წილ კურთხევა, შეურაცხყოფისა წილ დიდება, დამდაბლებისა წილ ამაღლება. როგორც გრიგოლ პალამა ამბობს, ღმერთის სიბრძნე და ძალა იმაში მდგომარეობს, რომ ზლიოს უძლურებით ამაღლდეს სიმდაბლით, გამდიდრდეს სიგლახაკით. შემთხვევითი არა, რომ უფალმა არინება ფერისცვალების დიდებაში დარჩენა და ჯვარცმის თავიდან აცილება. თაბორის მთიდან ჩამოსული, იგი ამზადებს თავის მოწაფეებს იმისთვის, რაც მას უნდა შემთხვეოდა. როდესაც პეტრე მურჩია თავი აერედებინა ჯვარზე სიკვდილისათვის, უფალმა იგი მკაცრად შერისხა: გამშორდი სატანა, სასტურ ხარ ჩემთვის, რადგან არ ფიქრობ ღვთისას, არამედ კაცისას. ირჩევდა რა ნებაყოფლობითი ვნების გზას, ამბობდა: ახლა იდი და ძე კაცისა. ასევე სახარების სხვა ადგილებში ჯვარი დახასიათებულია როგორც ქრისტეს დიდება, როგორც წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს: წინათ ჯვარი სირცხვილისა და სასჯელის საგანი იყო, ახლა კი დიდებისა და პატივის მიზეზი გახდა. ჯვარი რომ დიდება, მოისმინე, რას ამბობს ქრისტე: და ახლა შენ განმადიდე მე მამაო, შენთან დიდებით, რომელიც მქონდა შენთან, ვიდრე ეს სოფელი იქნებოდა. ხოლო დიდებაში ჯვარს გულისხმობს.